ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის აისეტის ინიციატივით საქართველოს სტუმრად 30-მდე სხვადასხვა ქვეყნის ექსპერტი და საზოგადოებრივი აქტივისტი ეწვია. სტუმრები საქართველოში საზაფხულო სკოლის ფარგლებში ჩამოვიდნენ. ისინი კოლეგებს, კერძო სექტორის და სხვადასხვა ინსტიტუტების წარმომადგენლებს შეხვდებიან. Sorry? გაიმართა ძალიან საინტერესო შეხვედრები სხვადასხვა სფეროში, მე მქონდა მათთან საუბარი მედიაზე, მედიის განვითარებაზე და ვფიქრობ, რომ მსგავსი შეხვედრები იმ ადამიანებთან, რომლებიც აზრს ქმნიან საკუთარ ქვეყანაში, ძალიან მნიშვნელოვანია. მე უნდა ვისაუბრო სასამართლო ხელისუფლებაზე, უფრო მეტად ვკონცენტრირდები იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე, რომელიც ჯერჯერობით აქვს ჩვენ სასამართლო სისტემას. და ვფიქრობ, რაღაც ერთიან სრულ სურათში ესეც მნიშვნელოვანი ელემენტი იქნება. დღეს მოწვეული ვიყავი აისეტის ბიზნეს სკოლაში, რათა გვემსჯელა სასამართლო რეფორმაზე, რომელიც განხორციელდა იუსტიციის სამინისტროს მიერ ბოლო 5 წლის განმავლობაში. ვინაიდან პირდაპირი უცხოური ინვესტიციები იზრდება, ჩვენ გვჭირდება რეფორმა სავაჭრო პალატაში იმისათვის, რომ კომპლექსური სავაჭრო დავებისთვის არსებობდეს სპეციფიკური ექსპერტიზა. იმედი მაქვს, მთავრობასთან ერთად შევძლებთ ამ ამბიციური რეფორმის განხორციელებას, რომელიც საქართველოს ამ თვალსაზრისით ლიდერად აქცევს.